ქართული კინოს მსახიობი ლიკა ქაუჟარაძე იქიდან ნატურის გოგო დაიბადა თბილისში. მისი სამსახიობო კარიერა ადრეული ასაკიდან დაიწყო. 12 წლის ასაკში ის მოკლემეტრაჟიან ფილმ „შადრევანში“ გადაიღეს. შემდეგ იყო „როცა აყვავდა ნუში“, „მშვენიერი კოსტუმი“ და სხვა. თუმცა კინოში განსახიერებული 30-მდე როლის მიუხედავად, მაყურებლის განსაკუთრებული სიყვარული და აღიარება მას თენგიზ აბულაძის ნატვის ხეში შესრულებულმა მარიტას როლმა მოუტანა. ლიკა ქაუჟარაძემ ბრწყინვალედ განასახიერა გიორგი ლეონიძის გმირი და საზოგადოებისთვის ის დღესაც მარიტად რჩება. ლიკა იყო მოვლენა, მე ვთვლი მაინც ქართულ კინოში, აი როგორც ვთქვათ, არ მეყვარს ხოლმე ესე პარალელების გავლენა. რამოდენიმე ადამიანი იყო, თქვათ, იგივე ნატო ვაჩნაძე, როგორც კი გამოჩნდა ეკრანზე, რაღაც მოიცვა მთელი ეკრანი, მთელი კავშირის, იმის მაშინდელი. აი ლიკას პირველი გამოჩენა აპრილში მოკლემეტრაჟიანი ფილმი იყო. აი უკვე წავიდა რომ ვაიმე რა სილამაზეა რაღაცა. მე გამოჩნდა ძალიან პატარა ეპიზოდში, როცა აყვავდა ნუში. გოგონა დღეს 1 აპრილია, რაღაცა აყვავებული ნუშისტოტებით მოდის და იქ რაღაც შეცმება და მოკლედ შეჭრილი თმებით არის რაღაც და ესეც საოცრება იყო. და აი მე როგორც კი შემოვიდა ხო, იქ კი გადაიღეს ეს ფილმი, ძალიან კაი დუეტი იყო სოსოს და ლიკას, სადაც მათ პირველი შეხვედრა მოხდა. ეს იყო კავკასიური რომანსი, ჩქარა ელბერტ ჩქარა. და რაღაცა ისეთი ლამაზი წვილი იყო. მე ძალიან მომწონს ეს მოკლემეტრაჟიანი ფილმი. და ლიკა ქაუჟარაძე და მე ვთამაშობთ ამ ფილმში შეყვარებულებს. ეს იყო ჩვენი პირველი ფილმი. ლიკა მაშინ იყო 15-16 წლის. როცა გადავიღეთ ეს ფილმი, მოკლემეტრაჟიანი ფილმი, ამას მოყვა ნატრის ხე. თითქოს არც ენახათ, არც არაფერი და ნატრის ხე და მარიტა და წავიდა მარიტა და ეს იყო აფეთქება, ეს იყო რაღაცა დიდი სილამაზის, აი ეს ელდასავითეცა ქართველებს ეს სილამაზე უცებდა, მართლა მოვლენა იყო. ქუჩაში მარტო ლიკა ვერ გამოდიო. დაზდევდნენ ჯგრო. იცი, ჩვენს ირგვლივ ყველაფერი სულიერია. ბალახი რომ ნამს გაუშვებს, ის მიწის ტირილია. ციცილი ციცის დედამიწა. სამსახიობო კარიერაში მიღწეული წარმატების მიუხედავად, ლიკა ქაუჟარაძეს თეატრალურ ინსტიტუტში არ ჩაუბარებია. ნიჭიერთა მუსიკალური აცლედის შემდეგ სწავლა კონსერვატორიაში განაგრძო. სასწავლებლის დამთავრების შემდეგ კი მუსიკის მასწავლებლად დაიწყო მუშაობა. იმ წლებში სამოდელო ბიზნესი ისის იყო ვითარდებოდა და მსახიობმა ბედი პოდიუმზეც სცადა. ლიკასთვის დიზაინერ მაკანაცვლიშვილს არერთი კოსტუმი აქვს შექმნილი. მათი ნაწილი მსახიობს ცნობილ ფილმებშიც ეცვა. დედის გარდაცვალების შემდეგ ლიკამ ხატვა აქტიურად დაიწყო და ცდილობდა ამაზე გადაეტანა ყურადღება. ნახატები მის სახლში ინახებოდა. მისი გარდაცვალების შემდეგ კი მოეწყო გამოფენა. უცებ დამირეკა აი სიკვდილის წინა პერიოდში და მიხა კოლე უნდა მომხედო. ხო იცი, ჩემი ქმარი ხარ და უნდა მომხედო. მე ვთხარი კი მეთქი რა გინდა, მითხარი თუ რამე შემიძლია ყველაფერს გავაკეთებ. მოდიო ჩემთანო, ავედი სახლში, დავიწყეთ ლაპარაკი. და რაღაც გეგმები გამაცნო თავის მიუხედავად ამას, რომ ყველაფერს უპრობლემოდ გაიკეთებ მეთქი, შეიტანა პროექტი, გავაკეთეთ პროექტი, შეიტანა და გამოფენა უნდა და გავაკეთეთ გამოფენა. მაგრამ დაიწყო გამოფენა და გარდაიცვალა ლიკა.
мама Петрия მცხეთაში ძალიან ახალგაზრდა სასულიერო პირი, რომელიც წამოვიდა და დაკრძალვის დღეს მცხეთობა იყო. და ღამე ავიდა სასაფლაოზე და პანაშვიდი გადაუხადა ლიკას და მამა პეტრეს იდეა იყო და მეც ავიტაცე და დამიბარა ჩავედი მე მცხეთაში. ლიკას ბაღის გაკეთება გვინდა ქალაქში, მარიტას ბაღის. ალბათ ეს როლი მას იმდენად დააზრებული ჰქონდა, რომ ცხოვრებაშიც მარიტას დაემსგავსა. თითქოს ზღვარი წაიშალა ლიკასა და მარიტას შორის. მარიტა ჩემთვის არის სილამაზის, შვენიერების, სიყვარულის და აბსოლუტური თავისუფლების სიმბოლო. ეს კი იმდენად ბევრია და იმდენად დიდია, რომ ერთი კონკრეტული ადამიანი კი არა, თაობები ეწირებიან. პირადად მე გამიჩნდა იდეა მარიტას სახელობის ბაღი დაარსდეს. არამხოლოდ თბილისში, არამედ პატარძეულშიც. პატარძეულში, იმიტომ რომ იქ გოგლასთან ერთად ნატრის ხის უკვდავი გმირები ცხოვრობენ დღემდე. ერთგვარი პროტესტია, რაც მე გამეჩნდა იმ საზოგადოების წინააღმდეგ, რომლის სათავეში დგას ციციკორე. ამ ბაღის დაარსება და არსებობა ნიშანი იქნება იმისა, რომ სხვის სულში ხელები უხეშად არ ვაფათოროთ. სხვისი ცხოვრების განსჯას, განკითხვას შევეშვათ. და არ მივცეთ საკუთარ თავს იმის უფლება, რომ ადამიანები პიროვნულ ტრაგედიამდე მივიყვანოთ. ეს ბაღი იქნება სიმბოლო სიყვარულის, უკვდავების და ეს ბაღი იქნება სიმბოლო იმისა, რომ რჯულის აღსრულება სიყვარულია და სიყვარულის წინაშე სხვა დანარჩენი კანონები იმსხვრევა. საზოგადოებაში ლიკას პირადი ცხოვრება დღესაც დიდ ინტერესს იწვევს. არსებობდა უამრავი საკითხი, რაზეც მსახიობი არ ლაპარაკობდა. თუმცა როგორც ამბობენ, მისი ცხოვრება მუდამ სავსე იყო დრამატიზმით. ლიკა იყო მარტოსული. აი დაბადებით მარტოსული იყო, ეული იყო, მარტო ადამიანი იყო. ლიკა იყო როგორი ადამიანი, უთქმელი, თავის პრობლემებს არავის არ ახვევდა, მას ცოტა სხვანაირი იმიჯი შეუქმნა საზოგადოებამ, ამ დროს სხვანაირი იყო. ლიკასნაირი ფიზიკა, რაც მას ჰქონდა და რაც იყო იმისი, ალბათ 5%-იც არ გამოიყენა ქართულმა ფილმმა. მიუხედავად იმისა, ძალიან ბევრ ფილმებში გადაიღეს. ჩემმა დამ თამარ კოლელიშვილმა დაწერა ეს ლექსი, მიუძღვნა მარიტას, როდესაც გარდაცვალება გაიგო. ნატურის ხის ძირში მოკვდა მარიტა. ყველა ტკივილი დამთავრდა უცებ. ვერ მივეშველეთ დედოფლად ჩობილს, სოფელი ისევ ჭორმართალს უსმენს. მარტო მატარა ცხოვრების ტვირთი, მარტო მღირსებით და ვეღარ ზიდა. ახლა კი დროა ვიტიროთ ცრემლები ყველა შეცდომას, წმინდავს. ან სასწაული ხდებოდეს ნეტავ როგორ ზღაპარში, ან და კინოში. გაისმას უცებ ბძანება მკვეთრი. არა, არ ვარგა ისევ თავიდან, როგორც ოდესღაც დუბლი მეორე. და გაეღვიძო ზღაპრულ მარიტას, დუბლი მეორე და განმეორდეს. Thank you.